ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებლის მზია ამაღლობელი საქმეზე ბათუმის საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში წინა სასამართლოს ხდომა მიმდინარეობს. პროცესი დღის 3 საათზე დაიწყო. თავდაპირველად მხარეებმა საქმეში მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხზე იმსჯელეს, ახლა კი დაცვის მხარე ჟურნალისტისთვის შეფარდებული აღკვეთი ღონისძიების პატიმრობის შეცვლას მოითხოვს. პროცესი ესწრება თავად მზია ამაღლობელი, რომელიც წარდგენილ ბრალს არ ეთანხმება და თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. მერაბ წულუკიძე აშუქებს სასამართლო პროცესს, რომელიც ახლა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში გვერდება. მერაბ საინტერესოა, ხომ არ მიიღო უკვე მოსამართლემ გადაწყვეტილება აღკვეთი ღონისძიების შეცვლის საკითხზე. რიკა დაახლოებით 9 საათის წინ განახლდა სხდომა ბათუმის საქალაქო სასამართლოში და მოსამართლეს ჯერ გადაწყვეტილება არ მიუღია. იგი ამ წუთებში განიხილავს ზუსტად მზია ამაღლობელისთვის აღკვეთის ღონისძიების შეცვლის თაობაზე დაცვის მხარის შუამდგომლობას. პროკურატურა კვლავ მოითხოვს, რომ მზია ამაღლობელი დარჩეს პატიმრობაში, მიუხედავად იმისა, რომ მათი განცხადებით ამ დროისთვის აღარ არსებობს საფრთხე იმისა, რომ მზია ამაღლობელმა მოწმეებზე ზეწოლა მოახდინოს. კატეგორიულად არ იზიარებს ამ მხარეს და მზია ამაღლობელისთვის აღკვეთი ღონისძიების შეცვლას მოითხოვს დაცვის მხარე. მათი მთავარი არგუმენტი არის, ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი არის ის, რომ თავის დროზე მზია ამაღლობელის დაკავება ადმინისტრაციული წესით უკანონოდ განხორციელდა, შემდეგ კი ეს უკანონოდ დაედო საფუძვლად მის დაკავებას უკვე სისხლის სამართლის ბრალდებით. ამიტომ ისინი მოითხოვენ, აცხადებენ, რომ მზია ამაღლობელი ამ დროისთვის უკანონო პატიმრობაში იმყოფება. მიგვაჩნია, რომ მტკიცებულებათა განადგურების საფრთხესთან მიმართებით იმ ინტენსივობის იმ ხარისხით აღარ არსებობს საფრთხეები, რაც აუცილებელს ხდის პატიმრობის ძალაში დატოვებას და ნაკლებად კაცრი აღკვეთის ღონისძიების შემთხვევაში იქნება უზრუნველყოფილი ეს მიზანი, ვინაიდან ყველა მტკიცებულება წარმოადგენილია, თუმცა მოცემულ შემთხვევაში ბრალდების ხარეს მიაჩნია, რომ საქმის ფაქტობრივი გარემოებების და წარმოდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. ის საფუძვლები, რამაც განაპირობა ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გამოყენება აღკვეთის ღონისძიების სხდომის შემდგომ არ შეცვლილა არსებითად და ზუსტად იგივე ინტენსივობით არსებობს აღნიშნული საფრთხე. ასევე სასამართლომ არ გაიზიარა, თუმცა ბრალდების ხარეს მიაჩნია, რომ იმავლის საფრთხეც არსებობს მოცემულ შემთხვევაში, არ ვიცი თქვენ როგორ შეაფასეთ ამ გარემოებას, თუმცა ბრალდების ხარეს მიაჩნია, რომ აღნიშნული ორი საფრთხის არსებობა დღეის მდგომარეობით არის წარმოდგენილი ისეთი ინტენსივობით, რომ მიგვაჩნია, რომ პატიმრობა არის პროპორციული აღკვეთის ღონისძიება და უნდა დარჩეს ძალაში. სასამართლომაც ასე დაამართლა მისი პატიმრობა ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე. ერთხელ ჩაიდინა ადმინისტრაციული სამართალდაღობა და კიდევ ჩაიდენსო. სხვა ამბავია, რომ სასამართლომ არ იცის, რომ ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე არ უკავშირდება ადმინისტრაციულ სამართალდაღობას, მაგრამ მაინც თქვენ ამ წუთას რომ უნდა ეშინოდეს ბრალდებათ და სასამართლოს სიმართლის თვალებში შეხედვის ვიდეო კადრი, სადაც ჩანს ადამიანს როგორ აკავებენ. ბრალდება მიამატა მიმალვის საფრთხე, რაც არ უნდა უცნაური იყოს, რომელიც თავის დროზეც არ გაუზიარებია სასამართლოს, იმიტომ რომ მიმალვის საფრთხე რანაირად, მიმალვის საფრთხის პრევენციის უამრავი ღონისძიება არსებობს, ან რა მტკიცებულება ქონდა მიმალვის საფრთხის, მაგრამ ეხლა დაამატა ახალი მიმალვის საფრთხის. ეხლა ღონისძიებაზე გადავავდეთ ეხილინებეთ და მომისმინეთ. ვიცი, აზრი არ აქვს ადვოკატების სმენას, მაგრამ მაინც მოგიწევთ მოგვისმინოთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ კანონი გვაძლევს ამის უფლებას. ამაღლობელისათვის პატიმრობის თავდაპირველი შერჩევის შემდეგ არც ერთხელ აღარ იმსჯელა სასამართლომ პატიმრობის საფუძვლიანობაზე, გონიბრულობაზე და იმაზე, თუ რამდენად ემსახურება მისი პატიმრობა ლეგიტიმურ მიზანს. სასამართლომ არ დაუშვა დაცვის არც ერთი საჩივარი და უზრუნველყო, რომ ბრალდებას გაეწია პატიმრობის ლეგიტიმურობის მტკიცების ტვირთი. არც ახლა არ გასწია ეს ტვირთი. ამ თვალსაზრისით მზია ამაღლობელის საქმეში სახელმწიფომ არ უზრუნველყო, რომ ფორმალურად პროცედურულად მაინც ყოფილიყო დაცული სამართლიანი სასამართლოს უფლება. ეხლავე ვიცით ჩვენ, რომ ეს უფლება არც ამ სასამართლოზე არ იქნება დაცული. მანამდე კი მოსამართლემ მტკიცებულებათა დასაშვებობის შესახებ გადაწყვეტილება გამოაცხადა. იგი 3 საათის განმავლობაში უსმენდა მხარებს, ორივე მხარეს ჰქონდა მოთხოვნები, რომ დაუშვებლად ცნობილიყო ცალკეული მტკიცებულებები. მოსამართლემ გადაწყვეტილება მიიღო, თუმცა პრაქტიკულად დარბაზში მოსამართლის ხმა არ ისმოდა, ამიტომ ძალიან ძნელი გასაგები იყო ზუსტად რომელი მტკიცებულებები ცნო მან დასაშვებად და დაუშვებლად განჩინებას ის მხარე
მხარეებს, ხვალ ჩააბარებს. მანამდე კი ერთი მთავარი რაც ჩვენ მოვისმინეთ, რაც გარკვევით ისმოდა, არის ის, რომ მოსამართლემ მიიჩნია, რომ აუცილებელია მოწმის სტატუსის მიცემა და გამოკითხვა ეთერ თურაძის, რომელიც არის გამომცემლობა ბათუმელების მთავარი რედაქტორი. გასაგებია დღეს მართლიანი ბრალდება კაბატონოცია. გასაგებია და საგამოძიებო ორგანოს თანამშრომლების მხრიდან, პოლიტიკური სხვა თანამდებობის პირების მხრიდან, ერთ-ერთი დაწესებულების თანამშრომლების მხრიდან. ხომ არ გქონია ადგილი წამებას არაადამიანურ დამამცირებელ ან ისევე შემოხარ მოხდეს. შემი დაკავებიდან რამდენიმე განხორციელდა წინააღმდეგ ესე ვთქვათ შეუბარყოფელი და არაადამიანურად მოთხოვა და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. 2025 წლის 15 თებერვლის ატაკი გურიის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივის ოპერატიული სამმართველოს დეტექტივმა ვლადიმერ ჩიტაიამ გურიის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე სერგი ჟენს მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ზია ამაღლობელს წინასწარ ჰქონდა დაგეგმილი პოლიციაზე თავდასხმა, რის შესახებაც მობილური ტელეფონის საშუალებით კომუნიცირებდა მისთვის დაუდგენელ პირებთან. და აღნიშნული შესახებ ელექტრონული ინფორმაცია უნდა ინახებოდეს ზია ამაღლობელის კუთვნილ მობილურ ტელეფონში. უფროს გამოძიებელ ბატონ დარჩიას გამოცემული აქვს დადგენილება, რომლითაც ნიშნავს საინფორმაციო ტექნოლოგიურ ექსპერტიზას. და ექსპერტიზა ითხოვს ზია ამაღლობელის მობილურიდან და მასში არსებული სიმიდან გამოთხოვილი პოლიციაზე თავდაცვის საქმესთან დაკავშირებული მიღებული და გაგზავნილი შეტყობინებები. ამგვარი სამართლებრივი თვითნებობა, რომელიც არ არის გაუძიებელ უფლებად, ხოლო დაუსაბუთებლად ყოველგვარი მტკიცებითი სტანდარტის დაუწევა და აღქმის ზია ამაღლობელის პირადი და პროფესიული საქმიანობის სივრცე უხეშად აღწევს ზია ამაღლობელის პირადი ცხოვრებისა და საქმიანობის უფლებას. საქმეში წარმოდგენილია გურიის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივის ატაკი ვლადიმერ ჩიტაიას, რომლის ფლობს გარკვეული სახის ინფორმაციას, ტელეფონში არსებობს ჩამოწერები, რომლებიც ადასტურებდა, რომ ის ბრალდებული მარტო არ მოხდებოდა და წინასწარ განსხვავებული იყო მისი ხედვა და შეთანხმებული სხვა პირები. სასამართლო შეისწავლა ყველა ეს დოკუმენტაცია და ვინაიდან მიიჩნია, რომ არსებობდა სტანდარტი იმისთვის, რომ გასაგებია განჩინება მობილური ტელეფონიდან ინფორმაციის გამოთხოვასთან დაკავშირებით დააკმაყოფილა. იგი და სწორედ სასამართლოს განჩინების საფუძველზე გამოძიებულმა მიხეილ დარჩიას შემდგომში დანიშნა ექსპერტიზა და ველოდებით ექსპერტიზის პასუხს არ არსებობს ვლადიმერ ჩიტაიას პატაკის დაუშვებლად ცნობის, მისი გამოკითხვის ოქროს დაუშვებლად ცნობის, ასევე სასამართლოს განჩინების და შეუძლებლობის დაუშვებლად ცნობის საფუძველი. როგორც გითხარით, წინა სამართლოს ხდომა ამ წუთებში გრძელდება, ისევ ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლემ ზია ამაღლობელისთვის აკვეთი ღონისძიების შეცვლის თაობაზე. შუამდგომლობასთან დაკავშირებით ხდომა საკმაოდ რეზონანსულია. დღეს მას დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც, მათ შორის საფრანგეთის ელჩიც ესწრებოდა, აქ იმყოფებიან ასევე ჟურნალისტები და მედია მენეჯერები, რომლებმაც დღეს ზია ამაღლობელის მხარდაჭერისა და მისი გათავისუფლების მოთხოვნით აქციაც გამართეს. მადლობა მერაბ წულუკიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.